მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ თემაზე, რომელიც ძალიან საინტერესოა და დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებით ეს დააინტერესებთ მშობლებს. ბავშვების სტომატოლოგიაზე უნდა ვისაუბროთ, იმისათვის რომ ჩვენს პატარებს ჯანსაღი კბილები ჰქონდეთ. რჩევებს მიიღებთ ახალციხის კლინიკა ავიცენა სტომატოლოგისგან, თათია ბუცხრიკიძისგან. მოგესალმებით თათია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ვიდრე ჩვენ საუბარს დავიწყებდეთ, აუცილებლად უნდა შევახსენოთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს ჩვენი ტელეფონის ნომერი, იმისათვის რომ თემის ირგვლივ დარეკონ და დასვან კითხვა. ეს არის 571-99-89, ასე რომ დარეკეთ, დასვით კითხვა თემის ირგვლივ. დავიწყოთ საუბარი თათია, საინტერესოა რა საკიდან უნდა დაეწყოს ბავშვს კბილების ამოსვლა და რა სიმპტომები აქვს ამ დროს, ამ პერიოდში პატარას, იმისათვის რომ მშობლებმა გაითვალისწინონ და იცოდნენ. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ თემის გაშუქებისთვის. ეს ნამდვილად აქტუალური თემაა და მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, თუ როგორ უნდა მივაქციოთ ბავშვთა ასაკში ყბაკბილთა სისტემის დაავადებების პრევენციას ყურადღება. დავიწყოთ იქიდან, რომ ბავშვმა მოვლა არ უნდა ჩავთვალოთ, რომ აი როცა ამოუვა, მერე უნდა დავიწყოთ ბავშვის კბილებზე ზრუნვა. პირიქით, რახან ბავშვთა კბილების ჩასახვა ხდება მუცლადყოფნის პერიოდში, პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია ორსულებმა მიხედონ თავიანთ პირის ხრუს. რადგან თუ დედა არ არის ჯამრთელი, დედა არ იკვებება სრულფასოვნად და დედა არ უვლის თავის პირის ხრუს, შესაბამისად მერე მოყავთ ბავშვები, რომელთაც აქვთ ძალიან დიდი პრობლემები ყბაკბილთა სისტემის ირგვლივ. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში უნდა დავიწყოთ, როდესაც ქალი ადის აღრიცხვაზე, ფეხმძიმე, იქიდან მოყოლებული დაიწყოს ზრუნვა თავის პატარაზე. მეორე ეტაპია ეს, როდესაც უკვე ბავშვს ამოსდის პირველი სარძევე კბილები. ადრე იყო მოსაზრება, თითქოს 6-8 თვის ასაკში უნდა მომხდარიყო ყოველივე ეს, მაგრამ ეხლა ეს სტერეოტიპები დაიმსხვრა და იმის მიხედვით, რომ ბავშვი არის სხვადასხვა ინდივიდი, ამიტომ არ ჯდება არც ერთ წესში, რომ აუცილებლად 6-დან 8 თვემდე თუ არ მოუვიდა ბავშვს ესა თუ ის კბილი, ამით დაინგრა ქვეყანა. პირიქით, ეს არის სხვადასხვა ვადა, შეიძლება 6 თვიდან, შეიძლება უფრო ადრეც, შეიძლება უფრო გვიან. არის შემთხვევა, როდესაც ბავშვი იბადება კბილით. ამ შემთხვევაში ხდება ამ კბილის მოცილება, ვინაიდან ეს ხელს უშლის მას კვების კვებაში, ხო? რა შეიძლება იმ ვადას, რის შემდეგაც ჩვენ უნდა ვინერვიულოთ, ესე ვთქვათ, რომ ბავშვს კბილი არ აქვს ამოსული, ეს არის 3 წელი. თუ 3 წლამდე ბავშვს არ აქვს არც ერთი კბილი, მიყვავს სტომატოლოგთან და ხდება რენტგენის გადაღება. სხვა შემთხვევაში ეს ყველაფერი ნორმაა. 6 თვის იქნება, 8 თვის თუ 10 თვის ასაკში. ძალიან კარგი. ზოგადად კბილის ამოსვლის პროცესში ჩვილებისათვის რამდენად მტკივნეული და შემაწუხებელია ეს და რა უნდა, რას უნდა მიაქციონ მშობლებმა ამ პერიოდში ყველაზე მეტად ყურადღება, იმისათვის რომ ასე ვთქვათ, ეს თუ ტკივილი აქვს ან რაიმე მსგავსი, გავუვლოთ ეს პროცესს ბავშვებს? ეს არის საკმაოდ რთული პროცესი. წარმოიდგინეთ, კბილი ზის კბილბუდეში და ეს არის ძვლოვანი ქსოვილი და კბილმა უნდა გაჭრას ძვლოვანი და რბილი ქსოვილები, ამიტომ ეს არის საკმაოდ მტკივნეული და ტკივილი ვად ბავშვებს არათუ ის ადგილი, კბილის ამოსვლის ადგილი, არამედ თავი, არიან უმადოთ, არიან ჭირვეულები, ტირიან და ჩვენ ამ პერიოდში ძალიან სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ ამ ყველაფერს. პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ბავშვს არ დავაძალოთ საკვები და ვაჭამოთ ძირითადად თხიერი საკვები, ეს იქნება დედის ძუძუ თუ ეს იქნება ბოთლიდან, საწოვარიდან მიღებული საკვები. ამასთან ერთად ბავშვს დედის ზრუნვა და სითბო ჭირდება. ძალიან ხშირად უნდა გვყავდეს ბავშვი ხელში, მან უნდა იგრძნოს დედის სიახლოვე და თავი უნდა იგრძნოს დაცულად. და ტკივილის გამაყუჩებლად არის სხვადასხვა სახის გელები, რომელსაც უსმევენ ბავშვს იმ ღრძილზე, კბილის ამოსვლის ადგილას და ეს ყველაფერი ეხმარება პატარას, რომ ესა თუ ის ტკივილი დაძლიოს და უფრო იოლად ამოუვიდეს მას კბილი. რამდენად აუცილებელია ამ დროს უკვე ექიმის ჩარევა? იცით, ექიმი აქ ვერაფერს ვერ უშველის, იმიტომ რომ ეს არ არის თქვათ მუდმივი კბილი,
იგივე მერვე, როდესაც ხდება ხოლმე ამისი გაკვეთა. ძირითადად ეს ბუნებრივი მოვლენა, რომელიც ბავშვმა თვითონ უნდა გადაიტანოს. ამას თუ ჩვენ მივეხმარებით ჩვენი ზრუნვით და ჩვენი ხელშეწყობით, ეს ყველაზე კარგი დახმარება იქნება პატარისთვის, ვიდრე ის რომ მივიყვანოთ ექიმთან და ექიმის ჩარევით მოხდეს რომელიმე კბილის ამოსვლა. აი, რამდენად საშიშია ზოგადად არასწორი თანკბილვა? ზოგ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ პატარებს ეგრეთ წოდებულ ბრეკეტებს უკეთებენ. ეს ზოგადად არასწორი თანკბილვა რამდენად საშიშია და შემდეგ უკვე ეს რამდენად სწორია ბრეკეტების გაკეთება? იცით, სწორი შენიშვნა და ზოგადად სწორი კითხვაა ეს, რომ ძალიან დიდი პრობლემაა მშობლების განათლება, სტომატოლოგიური განათლება. მე არ ვიძახი იმას, რომ ყველა მშობელი უნდა იყოს სტომატოლოგი და იმან უნდა იცოდეს ყველა წესი, რაც მის შვილს ეხება. ეს იქნება კბილთა ამოსვლის თანმიმდევრობა, მოცვლის თანმიმდევრობა თუ ზოგადად მოვლის წესი. მაგრამ რახან ის დედა, რახან ის მშობელია, მან მეტად უნდა ჩაიხედოს ამ კუთხით, ამ პრობლემის ირგვლივ, მიმოიხილოს. ანუ ის უნდა ეკონტაქტოს როგორც თავის პედიატრს, ისე შეუძლია პედიატრ სტომატოლოგთან მისვლა და რჩევის კითხვა და თავის შვილის მიყვანა. ერთ-ერთი პრობლემა ჩვენს ქვეყანაში და ზოგადად არა მარტო ჩვენს ქვეყანაში არის ის, რომ ბავშვი სტომატოლოგთან მიყვავს მაშინ, როცა მას ის კბილი ტკივა და აწუხებს. ეს ძალიან დიდი შეცდომაა. ბავშვი უნდა მივიყვანოთ მაშინ სტომატოლოგთან, როდესაც მას არაფერი არ აწუხებს, უბრალოდ ექსკურსიის მიზნით, რომ მისთვის ეს სტომატოლოგთან მისვლა არ იყოს რაღაცა კოშმარი. მან უნდა დაინახოს ის, რომ სტომატოლოგი არის მისი მეგობარი, რომელიც ყოველთვის მზადაა მას დაეხმაროს და არა ვიღაც მონსტრი, რომელთაც აშინებენ ხშირად ბავშვებს. ეს ძალიან არასწორი მიდგომაა. თუ ჩვენ შვილებს დროულად მივიყვანთ სტომატოლოგთან, სტომატოლოგი კი დროულად აღმოაჩენს იმ ანომალიებს, რაც ყბაკბილთა სისტემას ახასიათებს ბავშვთა ასაკში და რატომღაც ჩვენი რეგიონი ამით ძალიან გამორჩეულ ადგილზეა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შემთხვევაა ამიტომ ამ ყბაკბილთა ანომალიის. ამიტომ ეს ძალიან დიდი პრობლემაა. ეს არ არის მხოლოდ ის, რომ აი ჩვენ შვილს აქვს უშნო კბილები. ეს არის მთელი ორგანიზმის პრობლემა. არასწორი თანკბილვა ძალიან ბევრ ორგანოს უშლის ხელს სწორად განვითარებაში და ჩამოყალიბებაში. დაწყებული გულ-სისხლძარღვთა სისტემის პრობლემის მხრივ, ტანმედეგობის მხრივ, აი ბავშვები მერე მოხრილები არიან, არასწორად ძინავთ, არასწორად სუნთქავენ, ანუ მთელ ორგანიზმს უშლიან ხელს, რომ სწორად განვითარდეს ბავშვი. ამიტომ აუცილებელია, რომ როგორც კი შევამჩნევთ მსგავს პრობლემას, ან თუნდაც ვერ ვამჩნევთ, მაგრამ გვაინტერესებს. ხო, სარძევე კბილებზეა ლაპარაკი. და ისიც მცდარი მოსაზრებაა, რომ დაე გაუფუჭდეს სარძევე კბილები, მერე რა, ის ხომ მოიცვლის ამას და არ არის საჭირო სარძევე კბილებზე მიუმართოთ ექიმებს პირიქით. თუ სარძევე კბილები აქვს გაფუჭებული, დაჩირქებული, ეს არის მუდმივი ინფექციის წყარო ორგანიზმში და პირის ღრუში. შემდეგ აუცილებლად მუდმივი კბილებსაც ძალიან დიდი პრობლემები შეექმნებათ. და ამიტომ რაც დროზე მივიყვანთ და უბრალოდ ჩავახედებთ, ეს ხომ მე მგონი ყველა კლინიკაში უფასოა, თუნდაც მე არ ვიცი ახლა სხვაგან რა ხდება, მაგრამ ჩვენთან ნამდვილად უფასოა და მოუწოდებ ყველა მშობელს, დაწესებულებებს, სკოლამდელს, სასკოლო დაწესებულებებს, ვითამამშრომლოთ, მოიყვანეთ ბავშვები. ჩვენ აბსოლუტურად უსასყიდლოდ უანგაროთ ჩაუტარებთ კონსულტაციას მათ და ვეტყვით, თუ რომელი კბილია ამოსაღები, რომელი დასაბჟენი და რა ანომალიებთან გვაქვს საქმე. იმიტომ რომ ზოგი იძახის, რომ ბრეკეტი კეთდება მხოლოდ მოზრდილთა ასაკში. ეს ესე არ არის. არის ანომალიები, რომელსაც თუ არ ჩავერიეთ სარძევე ასაკში, ყბაკბილთა სისტემის ანომალიები მთლიანად, კი არის ისეთი შემთხვევები, რომელიც ფირფიტოვანი მოსახსნელი აპარატით ხდება ამისი კორექტირება, მაგრამ არის შემთხვევები, რომელსაც ბრეკეტის გარეშე ვერაფერს ვერ უშველით. ამიტომ აუცილებელია დროულად მიმართვა ექიმთან. თუ ეს მიმართვა დროული იქნება, თქვენ შვილს არასოდეს პრობლემა არ ექნება. დიახ, ან ჩვენ კი ვისაუბრეთ ძალიან მოკლედ და ამაზეც, ანუ იმ შემთხვევაში, როდესაც ბავშვს ამ შემთხვევაში უფუჭდება, ასე ვთქვათ, კბილები, უზიანდება კარიელსი, რაღაცა უჩნდება ლაქები, ამ შემთხვევაში ეს რისი ბრალი შეიძლება უნდა იყოს და ამ შემთხვევაში რა უნდა გააკეთოს მშობელმა? უნდა მიმართოს უბრალოდ ექიმს, თუ ეს კბილი უბრალოდ ამოიღოს? და აი სწორედ ამაზე მქონდა ახლა საუბარი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მცდარი წარმოდგენა, რომ სარძევე უნდა მოიცვალოს და ამას არ ჭირდება პატრონაჟი პირიქით.
სარძევედან უნდა დავიწყოთ. მე ვთქვი კიდევაც, რომ დედის მუცლიდან უნდა დავიწყოთ ბავშვთა ყბაკვილთა სისტემაზე ზრუნვა. იმიტომ რომ თუ დედას აქვს ტოქსიკოზი, თუ დედას აქვს ინფექციური დაავადებები, თუ დედას თვითონ აქვს დაზიანებული კბილები პირის ღრუში, ბავშვი აუცილებლად პრობლემებით გაჩნდება. შეიძლება ეს არ იყოს კარიესი, შეიძლება იყოს აი თქვენ როგორც თქვით, ლაქები, წერტილები, ანუ არაკარიესული დაავადებები, რომელიც ბავშვ მთელი ცხოვრება ტანჯავს. ბავშვს უჩდება კომპლექსი, არასრულფასოვნების კომპლექსი, როდესაც აი მე მყავდა ერთი პაციენტი, რომელსაც დასცინეს და უთხრეს, რომ ვარძიას უგავს კბილები. იმდენად დაწერტილი და ჩხვლეტილი ჰქონდა ეს ემალი და ბავშვს ჰქონდა სერიოზული ფსიქოლოგიური პრობლემა ამის გამო, რომ მას უკვე აღარ უნდოდა სკოლაში წასვლა და ურთიერთობა თავიანთ თანაკლასელებთან ამის გამო. ამიტომ მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, გარდა იმისა, რომ ვიწყებთ ყბაკბილთა სისტემაზე მოვლას ორსულობის პერიოდში, აუცილებელია, რომ სარძევე კბილები იყოს ყველა ნამკურნალები და ყველა ამოღებული ვადების მიხედვით. არც ის არ არის სწორი, რომ წავლენ და ვადაზე ადრე ამოუღებენ სარძევე კბილებს. შემდეგ ხდება ეს ზუსტად იმ ანომალიების თავის ჩენა. ვიდრე კბილების დაცვლაზე და ამასაკზე გადავიდოდეთ, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რომ შეუძლიათ დარეკონ ტელეფონის ნომერზე 571-990-89 და თემის ირგვლივ დასვან კითხვა და ის სწორედ ეს უნდა კითხოთ თათია, რა საკიდან უნდა დაიწყოს უკვე ბავშვმა კბილების მოცვლა და ანუ რამდენად აუცილებელია ამ დროს ექიმის ჩარევა, იმიტომ რომ ხშირად ხდება, რომ მშობლები თვითნებურად კეთებენ ამას და ექიმის ჩარევის გარეშე. ეს რამდენად საშიში არის ეს პროცესი? იცით რა არის, 6 წლიდან საერთოდ მიღებულია, რომ 6-8 წლის ასაკში უნდა მოხდეს პირველი კბილების გამოცვლა. მაგრამ ესეც არის ინდივიდუალური. გააჩნია ბავშვის ორგანიზმი რამდენად განვითარებადია. ზოგი მაგალითად წინ უსწრებს ასაკით თავის ასაკს, იმდენად განვითარებულია. მას შეიძლება 4-5 წლიდანაც კი დასჭირდეს კბილების მოცვლა. ანუ შეიძლება სარძევე კბილები ადგილზე იყოს, მაგრამ მათ გვერდზე ან ზემოდან წამოვიდეს მუდმივი კბილები. ამიტომ მათი მეთვალყურეობა აუცილებელია და დროულად უნდა მივიყვანოთ ექიმთან. ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ უნდა მოხდეს აი ამის მოცვლა. ექიმის მიერ და არა ჩვენ როგორც ჩვენთან არის მიღებული შინაურულად ძაფით და კარებზე გამობმით და ასე შემდეგ. ამიტომ აუცილებლად კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ აუცილებლად ექიმის გარეშე ნუ ჩაერევით თქვენი შვილის პირისღრუს ჯანმრთელობაში. და რა ასაკში უნდა დაასრულოს უკვე? 13 წლის ასაკში. ძირითადად ესე ძირითადი კბილები და რაც შეეხება მერვე კბილს, რასაც სიებრძნის კბილსაც უწოდებენ, ის შეიძლება 40 ან 50 წლის ასაკშიც კი ამოუვიდეს. იმ შემთხვევაში თუ 13 წლის ასაკში ვერ მოახერხა დაცვლა საბოლოო კბილების, ამ შემთხვევაში რა ხდება, რამე პრობლემასთან გვაქვს უკვე საქმე? იცით, მაშინ უნდა ვეძიოთ პრობლემა რაშია. არის კი ჩანასახი საერთოდ კბილის. ზოგი იბადება ისე, რომ მუდმივი კბილების ჩანასახი არ აქვს და რომც გავიდეს 50 წლის, რომც გახდეს, მას არასდროს არ ამოუ ოკბილი. მაშინ უკვე უნდა დავინტერესდეთ მიზეზით და უნდა ვეძებოთ მიზეზი აუცილებლად. ძალიან საინტერესოა ამ შემთხვევაში ბავშვისთვის კვება. რა საკვები უნდა მივცეთ? წმენდა როგორ უნდა მოხდეს ან რა საშუალებებით? ამ ხრივ რა რჩევებს მივცემდით მშობლებს? დავიწყოთ იქიდან, რომ ბავშვის კბილის მოვლა უნდა დავიწყოთ იმ ეტაპიდან, როდესაც მას პირველი კბილი ამოუვა. არ უნდა დაველოდოთ, რომ იგი გახდეს სასკოლო ასაკის, რომ დავიწყოთ შემდეგ ჯაგრისით კბილების წმენდა. კბილების წმენდას ვიწყებთ პირველი სარძევე კბილის ამოსვლისთანავე, ოღონდ 2 წლამდე არ ვიყენებთ კბილის პასტას, რადგან შეიძლება ეს პასტა ბავშვმა გადაყლაპოს. როდესაც თქვენი შვილი მივა იმ ასაკში, როდესაც უკვე აღარ არის საშიში, მას შეუძლია ეს პასტა გადმოაფურთხოს და არ გადაყლაპოს, ამ შემთხვევაში უკვე ხმაროთ კბილის პასტას. საერთოდ იმისთვის, რომ თქვენ შვილებს ჰქონდეთ ჯანსაღი კბილები, ამისთვის საჭიროა კალციუმით, ფტორით და ფოსფორით მდიდარი საკვების მიღება. პირველ რიგში ფოსფორს ყველაზე დიდ რაოდენობით შეიცავს თევზი. ძალიან აუცილებელია თქვენ შვილს რძის პროდუქტები მივაღებინოთ და აუცილებელია აგრეთვე უმი ბოსტნეულის და ხილის ჭამა. ძალიან მავნებელია, როდესაც თქვენი შვილი იყენებს ბოროტად ტკბილეულს. აი ტკბილეული, შოკოლადი, ეს იქნება შაქარი დიდი რაოდენობით და ყველაზე ცუდი რაც არის, აი საწუწნი კამფეტები. ანუ კარიეს ყველაზე მეტად აჩენს ის, რომ დიდი ხნის განმავლობაში ყონდება შაქარი პირის ღრუში. ამიტომ აუცილებელია, რომ
დილა საღამოს თქვენმა შვილმა გამოიხეხოს კბილი დილას ჭამის შემდეგ და საღამოს ძილის წინ აუცილებლად, ანუ პირველ თავიდან პირველ ეტაპზე 2 წლამდე ეს იქნება წყლით და ჯაგრისით და 2 წლის ზევით უკვე ბავშვთა ასაკის პასტით და ჯაგრისით. ძალიან კარგი. უკვე დასასრულისკენ წავიდეთ, რადგან ჩვენი საეთერო დრო იწურება და ბოლოს რომ შევაჯამოთ და საბოლოოდ გვითხრათ თათია, რა თავარი რჩევები უნდა გაითვალისწინონ კიდევ ერთხელ რო უთხრათ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს მშობლებმა იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ჯანსაღი კბილები და ჩვენს შვილებსაც უკვე მოზრდილ ასაკში ეს პრობლემები არ დაეთმოს. იცით რა მინდა გითხრათ, ვინაიდან ჩვენთან ჩვენ ქვეყანაში ეს პროფილაქტიკა სტომატოლოგიის მხრივ არ ფინანსდება და არ არსებობს სახელმწიფო სტომატოლოგიური დაწესებულება, აქედან გამომდინარე მთელი პატრონაჟი თქვენი შვილების უნდა აიღოთ თქვენ მშობლებმა. ძალიან ხშირად უნდა უთვალიეროთ კბილები, შეატყობთ შავ წერტილს ან არასწორად ამოსულ კბილს ან ოდნავით კივილის შემთხვევაშიც აუცილებლად უნდა წაიყვანოთ შვილები ექიმთან. Ну да ელოდებით, რომ საერთოდ დაეშლება კბილები, ან მოიცვლის, ან მერე რა, ან შეიძლება მამას ესეთი კბილები აქვს და რა მოხდა, ან დედას. არა, ყველა ვარიანტში მიიყვანეთ ექიმთან. ყურადღება მიაქციეთ იმას, თუ რითი იკვებება თქვენი შვილი და მიაქციეთ ყურადღება იმას, რომ თქვენი შვილი იყოს ჯანმრთელი დედის მოცლიდანვე. მიაქციეთ ყურადღება თქვენს ორსულობას, შვილთა ასაკს და შემდეგ მთელი სიცოცხლე ყურადღება მიაქციეთ თქვენი შვილის კბილების ჯანმრთელობას. მიაქციეთ ყურადღება აგრეთვე ჰიგიენას, რადგან ჰიგიენით იწყება, ჰიგიენა არის მთავარი, რითაც ჩვენი კბილების ჯანმრთელობას დავიცავთ. ძალიან კარგი და ბოლოს მანამ დავასრულებდეთ, ძალიან საინტერესოა, რას ფიქრობთ კბილების გათეთრებაზე, ეგრეთ წოდებულ გათეთრებაზე კბილების, რამდენად კარგი არის ბავშვებისთვის ეს ამ პროცედურის ჩატარება თათი? მე მაინტერესებს თქვენ რას გულისხმობთ გათეთრებაში, ქიმიურ გათეთრებას თუ ნადების მოშორებას? ემალის ფერი არ მოწონს მშობლებს. არა, მე კატეგორიულად ვემიჯნები ამ მოსაზრებას, რომ ეს საერთოდ კარგია, იმიტომ რომ ჯერ იქიდან დაწყებული, რომ დიდებისთვის არის ეს საკმაოდ სახიფათო, იმიტომ რომ ეს ეფექტი არის რამდენიმე პერიოდიანი, რამდენიმე თვიანი ან წლიანი და შემდეგ ისევ ის ფერი უბრუნდება კბილს, რაც მას თავდაპირველად ჰქონდა. და ამ დროს ხდება კბილზე ისეთი ნივთიერებებით ზემოქმედება, რომელიც იწვევს კბილის დემინერალიზაციას. დღეს თუ თქვენ გაქვთ თეთრი კბილი, ხვალ საერთოდ აღარ გეკნებათ. ეს იქნება კბილების მსხვრევა, ემალის დაშლა, ამიტომ მე ამას ვერ ურჩევ ვერაფრით. კი, აუცილებლად. სხვა საქმეა, როცა ნადების განვასუფთავებთ კბილს, ეს აუცილებელი პროცედურაა ჯაგრისით და სპეციალური საწყოთი, მაგრამ რაც შეეხება ქიმიურად, მე ამას კატეგორიულად ვემიჯნები. და ზოგადად ქვების გაწმენდა რა პერიოდულობით უნდა ჩატარდეს? რამდენადაც ჭირდება, აი ზოგს არის 3 თვეში ერთხელ, ზოგს არის წელიწადში ერთხელ. ყოველ შემთხვევაში 6 თვეში ერთხელ მშობელმა აუცილებლად უნდა მიიყვანოს პროფილაქტიკის მიზნით. აუცილებლად, კი. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მადლობა თქვენ, რომ ესეთი საინტერესო გადაცემა გაქვთ. კი. ერთი სიტყვით, რაც აუცილებელი არის, ჯერ კიდევ ორსულობის პერიოდიდან უნდა მიხედოს მშობელმა თავისი, იზრუნოს მშობელმა თავისი შვილის კბილების სიჯანსაღეზე, აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჯანსაღი კვება იყოს, ჰიგიენა და აუცილებლად ექიმის ჩარევა და ექიმის რჩევები. მადლობა, დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო ბავშვთა სტომატოლოგია და კლინიკა ავიცენა სტომატოლოგი თათია ბუცხრიკიძე პასუხობდა ჩვენს კითხვებს. ჩვენ ზოგადად დღეს მოვიცავით, ასე ვთქვათ, ბავშვთა სტომატოლოგია, თუმცა თათია მხოლოდ ამ პროფილით არ მუშაობს და აუცილებლად ჩვენ მოზარდთა სტომატოლოგიაზეც ვისაუბრებთ გადაცემის უკვე შემდეგ გადაცემებში და ამ თემებსაც შევახვებით უფრო ძირეულად, რა თქმა უნდა. მადლობა საინტერესო საუბრისათვის. ყოველთვის მოხარული ვიქნები თქვენთან სტუმრობით. მადლობა. დავამშვიდობები ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. მადლობა, რომ გვისმენდით, გვიყურებდით საუკეთესო სურვილებით. მომავალ გადაცემაში შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.